მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს კარტი, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელობა თავისი და ტაროსიც ორი მნიშვნელობა. საუბრობთ უახლოეს დღეებზე, კვირის უახლოეს დღეებზე, 5-7 დღე აი ეს. Ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ 5-7 დღეს თქვენ ცხოვრებაში. რა სიახლები მოდის, რა მიდის, წყალქვეშა დინებები, რა უნდა გაითვალისწინოთ. რა სითხოს სამყარო თქვენგან, რა სითხოს სიტუაციები თქვენგან, როგორ უნდა მოიქცეთ და ასე შემდეგ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენთვის ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია გაჟღერდეს. Შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენ ძალიან დაგეხმაროთ. Მოდით დავიწყოთ, მომყევით. Visa zarga mogi ceria taro sahi gamo i cere, tromi o crulu plebiani, cevre, bicveni, azutkat, erti didi, ujahis, cveni saerto arhis. Iradi saki trebi rogor chans, tkuen twis v nahotaba. Umtaure sa ta interesept, iradi saki trebi draga vaket. Ola sa interesept, iradi saki trebi. Akchans hutianis monetepi, iradi saki trebi. Ცხრიანის თასები ჩანს, კი ბატონო, მატერიალური კეთილდღეობა და აგრეთვე ფულზე რაღაცა ფინანსური რაღაცა გაურკვევლობა კიდევ ბოლომდე. Როგორი კმაყოფილება იცით, რომ კიდევ მეტი კიდათ და ამ მეტისთვის რომ შრომობთ კიდევ რა, აი რაღაც ესე დღის გზაზე თითქოს გზა ჩანს, მივლინება რაღაც ამდაგვარი პირად საკითხებთან დაკავშირებით, რაც არის ახლა ასევე გეტყვით აქვე, რომ თქვენი მატერიალური კეთილდღეობა ჩანს, მაგრამ ფინანსური მდგომარეობა ისე კარგ დონეზე არ არის, როგორც მატერიალური კეთილდღეობა. თქვენი პირადი საკითხები ცოტა დაზარალებულია. აქ ჩანს ну რაღაც ისეთი სიტუაცია გაქვთ თქვენ, რომ შეიძლება არც იყოთ ურთიერთობაში. იგვიანებდეს პარტნიორი თქვენ ცხოვრებაში, აი ესე გამოჩენას ბედი, მეორე ნახევარი და ასე შემდეგ და თქვენ ხართ ამ მოლოდინის რეჟიმში. ან და შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ურთიერთობა დაპაუზებულია. ან შეიძლება არც არის დაპაუზებული, მაგრამ უბრალოდ ურთიერთობაში აი ვერ უგებთ ერთმანეთს, რო ეძახიან ტოქსიური ურთიერთობა ეგრეთ წოდებული. Შეიძლება ესეც იყოს, იმიტომ რომ ყავებია, ხო? ყავებია მოვიდა. Ავი კიდე, ну, რაღაც ისეთი ცოტა არასასიამოვნო სიტუაციების მაუწყებელია და ასე შემდეგ. ასევე ტაროშიც, როცა ყავი ჩანს, უნდა ვივარაუდოთ, რომ აქ ცოტა ისეთი სიტუაციები ხდება, რაც არ არის ადამიანისთვის სასიამოვნო და სასურველი. Მოდით ვნახოთ ახლა პირად თქვენს პირად საკითხებს, რა ეშველება, აბა ვნახოთ ერთი. Თქვენს პირად საკითხებს, რა ეშველება. Ისევ და ისევ ამოდის მატერიალური კეთილდღეობა თითქოს თითქოს ეს მატერიალური, ეს ფინანსები თითქოს თქვენ გახარებთ, იცით? რაღაცა დაბალანსება ხდება. დაბალანსება პირად საკითხებში, მოწყენილობა მატერიალურ სფეროში, პირიქით გაბადრული და ხიარული. მონეტები, სიხარული, მატერიალური კეთილდღეობა და ასე შემდეგ. ნახოთ აბა შევხედოთ ერთი რა ხდება. აი ხო გეუნებით. აი პირად საკითხებში ჩანს ასეთი რაღაცა ტოქსიური ურთიერთობა. Უკვე მეორე ყავის კარტი ამოვიდა. Ეს არის 10-იანის ყავები. ეს უკვე სერიოზული კონფლიქტია. ეხლავე დაუბრუნდები, მე მოვიტან აქ დამჭირდება წითელი და შავი ბრილიანტების ტარო, რომელიც პირდაპირ პასუხს იძლევა აი ამ რომანტიკულ და სასიყვარულო ურთიერთობებზე. ეხლავე დაუბრუნდები. აი მოვიტანე ჩვენი წითელი და შავი ბრილიანტების ტარო, რომელიც პირდაპირ პასუხებს იძლევა სხვადასხვა სიტუაციებზე, რაც შეიძლება მოხდეს მაგალითად აი ორ შეყვარებულ შორის. ხო, ესე იგი, აი ეს უსიამოვნება რა არის ეს? ამისი გარკვევა მინდა. ნახოთ აბა და როგორ გაგრძელდება საერთოდ აი ეს ურთიერთობა, როგორ გაგრძელდება? ნახოთ პერსპექტივა, ვისაც აინტერესებს ახლა ეს საკითხი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ნახოთ ერთი რა ინფორმაცია მოდის, აბა ნახოთ ესე იგი. ეს არის ტოქსიური ურთიერთობა. ნახოთ წითელ და შავ ბრილიანტებს რა ინფორმაცია აქვს ამაზე. ეჭვიანობის ნიადაგზე მოგდით თქვენ.
ეჭვიანობის ნიადაგზე, მესამე პირის ჩართულობა ჩანს აქ, სამკუთხედი ეგრეთ წოდებული, აი, სამკუთხედი. სამკუთხედი არ გასვენებთ თქვენ, მესამე პირის არსებობა, მესამე ყოველთვის ზედმეტია. Მოდით ნახოთ აბა. Გაგრძელება ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ერთი შევეკითხოთ. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ესე იგი საუბრობთ რაზე? Უახლოესი დღეების პერსპექტივაზე, უახლოესი დღეების პროგნოზზე, უახლოესი დღეების ინფორმაცია, ესე იგი რა მოდის, რა მიდის, წყალქვეშა დინებები, გამოწვევები, როგორ უნდა მოიქცეთ, რანაირად უნდა მოიქცეთ, რა უნდა გაითვალისწინოთ და ასე შემდეგ. Ხო, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, გამოიკვეთა მატერიალური კეთილდღეობა და პირადში კიდე ესეთი რაღაცა პრობლემები. Აბა ნახოთ ერთი რა განვითარება ექნება ამ დღეებში, ამ ურთიერთობას. Აი ნახეთ, ჩანს, ჩანხართ თქვენ ორნი. ორნი უკვე დათბა. დათბა სიტუაცია, აქ ჩანს თქვენი შეხვედრა, დათბობა, სიტკბო, ალერსი და ასე შემდეგ. Მოდით აბა წითელ და შავ ბრილიანტებს შევხედოთ ერთი რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით, ამ დათბობასთან დაკავშირებით, ურთიერთობის დათბობასთან. Რამდენად ხანგრძლივად იქნებით ასე დამთბრები, აბა ნახოთ. Რამდენად ხანგრძლივად იქნებით. ვაი, ისევე სამოვიდა ხალხო. ისევე სამოვიდა, ესე იგი პრობლემა, ძირითადი პრობლემა თქვენ შორის არის მესამე პირი. არ ვაკონკრეტებ ახლა ეს ქალისთვის ვსაუბრობ თუ მამაკაცისთვის. Მესამე პირია ყველა შემთხვევაში, ორივე შემთხვევაში. აი ეს მესამე პირი არ გასვენებთ. ხანდახან თითქოს ერთმანეთს დაუმტკიცებთ ხოლმე, რომ მესამე პირთან არა გაქვთ თქვენ არავითარი შეხება და ამ დროს მშვიდდებით ხოლმე. რაღაც ახერხებთ ერთმანეთის დარწმუნებას, მაგრამ მერე ისევ და ისევ შეიძლება ნახოთ მისი მესიჯი, SMS-ი, ან რაღაცა ნახოთ, ან რაღაცა და ამ დროს ისევ იღვიძებს ეს შეჭვიანობა. Მოდით აქ შევხედოთ ესი პერსპექტივა მესამე პირის გასვლის, აბა ნახოთ. Перспектива მესამე პირის გასვლის. Перспектива. Ох, ეს მესამე პირი რეებს აკეთებს. რეებს აკეთებს ორივეს გათამაშებთ. ორივეს გათამაშებთ, ხო? და თითქოს თვითონ იცით, აი როგორ არის, აი თამაშობს, აი სიამოვნებს, ამ სიამოვნებაშია, რომ ერთიც და მეორეც თქვენ ერთმანეთს ჭამთ, ერთმანეთს ამ ტოქსინებით შხამავთ, ჩხუბობთ და ეს კიდე უკაცრავად და შორიდან გიყურებთ და ერთობა. აი ესეა რა. არ უნდა მისცეთ საშუალება თქვენს მტრებს, რომ აი ესეთნაირად შორიდან გიყურონ და გაერთონ. იყავით ხალხო ტკბილად ერთმანეთთან იყავით, უფრო მეტი სიყვარული ქონდეთ. ხო, შემდეგ მოდით ახლა რა გავაგზელო აქ. Მოდით კარგით შევეკითხები, აბა თქვენი ერთად ყოფნა დაოჯახების მიზნით, აბა რამდენად აქვს აი ამ ურთიერთობას, რომ განვითარდეს ისე, რომ დაოჯახდეთ, აბა შევეკითხოთ ერთი. ცოტა დამღლელი ურთიერთობა კი არის, არ არის დამღლელი ერთმანეთს, რომ ანერვიულებთ. აქაც ამოვიდა დესტრუქციული არკანი. დესტრუქციული არკანი ერთმანეთს ანერვიულებს და ენერგიას ართმევთ ერთმანეთს. ვნახოთ ოჯახის შექმნა მაინტერესებს მე, ოჯახის შექმნის პერსპექტივა. Მოდით ამაზე თავშევიკავებ და არ გავახმაურებ კარგით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მიყურებთ ახლა და ბევრს სურს რომ ეს ურთიერთობა იყოს დიდხანს, დიდხანს იყოთ ერთად და ასე შემდეგ. თქვენ თვითონ შეხედეთ, მოდით როგორ განვითარდება, უფრო მეტი სიყვარულით, მეტი მიტევებით, მეტი დათმობით იყავით ერთმანეთთან და ყველაფერი კარგად იქნება, დამიჯერეთ. არ გინდათ ეს ეჭვიანობის სცენები და ასე შემდეგ. მეტი სიყვარული, მეტი სიყვარულით აივსეთ გულები, შემოკარგებოდა ყველაფერი კარგად იქნება. ეს რაც შეეხება პირად საკითხებს, დანარჩენი ახლა ვნახოთ აბა, კვირის კი არა და უახლოესი დღეების კარიერული თემა, კარიერული საკითხები. კარიერული საკითხები. როგორ ჩანს, კარიერული კარგად გამოჩნდა, მატერიალური კეთილდღეობა კარგად ჩანს, მაგრამ მაინც შევეკითხოთ. კარიერული გადასარევად აი ხო გითხარით, ცხრიანის მონეტები ჩანს აქ. ცხრიანის მონეტები ესეც არის მატერიალური ინტერესები თქვენი არის კმაყოფილი.
მიზნები მიღწეული, მაგრამ კიდევ მაინც მეტი გინდათ და გარდა ამისა გინდათ პირადი საკითხები იყოს მოწესრიგებული, მაგრამ ნუ აქ ჩანს ცხრიანის მონეტები, რომ ყოფილიყო 10-იანი მონეტები, მაშინ სულ სხვა იქნება, სულ სხვა ინფორმაცია იქნება, მაშინ ვიტყოდი, რომ თქვენ გელოდებათ ბედნიერება, დაოჯახება და ასე და ასე შემდეგ. Materialul care te-l trebuie nandulat chans, magram iradi sa gitrebi aris, agaza gan vitarebat gzaze, agaza vitarteba, cerki dev. Argi treaba șevechit hot, erti ra șevechit hot, modi amas șevechit hebi. Ai samuzatrametic aris, tasta șevechit hot, samuzatrametic ari, dar agare bigai snebat quentis, irat sa gitreb și mnahot. Ra care vi gaix nebat pentru irat sa gitrebși. Ra gza gaix neba, ra care vi gaix neba, irat sa gitrebtan da galșirebit. Aiak chans orianis vertrebi. Rom ver gada gitrebi atrogor moixet. Gah videt tu darcet, gah videt tu darcet. Ai nahet kali romelic zgurbuzi adgavs nabic, magram nahevari pehi. Anis nahevari ikita aksho. Arsulis, când arčans. Nahevari, kit nahevari, akit, verga da gitvati, etogor moikcet. Darčet tu gahvidet. Tanc arsulšit srčevit, tan momavlis, când e urebit. Nahotabam, rgurhedas, mainz, ahali. Ahali gza, arebit, kvens. Anu akčans, eseti, eksianis, kvertrebik, eamovida, ise, ragac, kveni, gamarčuebam, situacija se. Nu, ragac, nairat, gamarčuebuli, gamodihart. Შეიძლება სულაც ეს გამარჯვება იყოს ამ ურთიერთობიდან გასვლა და დაისვენებთ, ან შეიძლება იყოს დარჩენა და ამითიც დაისვენებთ, შენარჩუნება ამ ურთიერთობის, გააჩნია ვისთვის როგორ. Შეიძლება თქვენ დაგამშვიდოთ ერთად ყოფნამ, შეიძლება თქვენ დაგამშვიდოთ გასვლამ ამ სიტუაციიდან. Მოკლედ დააკვირდით ამ სიტუაციას და თქვენ თვითონ შეხედავთ. Აი თქვენ თვითონ გული გეტყვით, თქვენი ქვეცნობიერი გეტყვით, როგორ უნდა მოიქცეთ. Rachi e hba karierul armateva snahotava samuzot rameti karis dasta. Raske ugnebat, ragare bi gaix nebat, kventis materialul sagit hepsi. Materialul sagit hepsi. Akve amovida, akveja dinebebi sahit. Kvent armateva imisashualebas argats left, rom moeshvata modundet. Sagmarizia moeshvata modundet, rom tkveni finansurit armateba, შეიძლება amogiravde საერთოდ. Ამიტომ გაითვალისწინეთ, თქვენთვის ის armatse არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. Არ მოდუნდეთ და სტაბილურდეს თქვენი რაღაცა წარმატება სხვადასხვა შენაკადების შექმნით. Ანუ ნახეთ ხომ იახციეთ ერთ წარმატებას, ხო? Მერე კიდევ სხვა რაღაცა წამოიწყეთ სხვა საქმე. Იყოს ეს წარმატება როგორც ძირითადი შენაკადი. Სხვა საქმეები წამოიწყეთ და აი ისინი განავითარეთ. Იმიტომ რომ აი ეს ძირითადი საკითხი, ძირითადი ფინანსები, ფინანსების საკითხი რომ მიაღწევ თავის რაღაცა პიკს, წარმატების პიკს, პიკს და რომ ხედავთ რომ მეც უკვე ვეღარ იძლევა, ხო? Ამიტომ შეცვალეთ. Მადლობა უთხარით აი ამ ფინანსურ არხს და გადადით სხვაზე და განავითარეთ სხვა. Ai ასეთი რჩევა. Აგრეთვე რა სითხოს თქვენგან სამყარო, აბა ნახოთ, რა სითხოს თქვენგან სამყარო. Ჯერ კარტ შევეკითხოთ, ნახოთ, რა სითხოს თქვენგან სამყარო. Რა სითხოს თქვენგან სამყარო, შევხედოთ ერთი. Სამყარო. Ითხოს მეტ შემრიგებლურ ხასიათს, მეტ მიტევებას. Ითხოვს მეც სიყვარულს თქვენგან. Თქვენი გული უნდა ავსოთ, აი ამ გულებით წარმოიდგინეთ, თქვენი სავსე უნდა იყოს. Და თქვენგან განდევნოთ, თუ რამე შურისძიება გაგაჩნიათ პარტნიორის მიმართ, თუ რამე ბოღმა გაგაჩნიათ, თუ რამე წყენა გაგაჩნიათ. Აი ვსეთ მთლიანად მთელი გული, აი ამ გულებით სიყვარულით. Და იცით რა არის, თუ თქვენ არ გაწყობთ ეს კონკრეტული პიროვნება, მაშინ დროულად უნდა დაასრულოთ იმ ვიდრე რაღაცა წენები მოსულიყოს თქვენ და ვიდრე რაღაცა ბოღმით და შურისძიებით ახსენებათ. Ამიტომ თქვენ სულზე და წიფიქრეთ, თუ არ მოგწონთ ეს ურთიერთობა, მაშინ გაეშვით. Თუ მოგწონთ, მაშინ დარჩით და მიიღეთ ეს მოცემულობა როგორიც არის. Ну რა, ეს თქვენი გადასაწყვეტი, აბსოლუტურად თქვენი გადასაწყვეტია. Და ვნახოთ აბა ბოლოს რაც გირჩევთ 78 კარის ტარო. Როგორ უნდა გააგრძელოთ გზა და როგორ ხედავთ
თქვენ უახლოეს დღეებში და ასე დავასრულოთ. Როგორ გააგრძელოთ გზა და როგორ ხედავთ უახლოეს დღეებში. Როგორ ხედავთ თქვენ ჩანხართ გაძლიერებული, რაღაც უკიდე განოდ გაძლიერებული სულიერად. Სულიერად ეთყობა რაღაცა განსაცდელებმა და რაღაცა სამყაროს მიერმა გაკვეთილებმა თქვენ სიბრძნე შეგძინათ. Თქვენ ხართ უკვე როგორ იცით, ძალიან საკუთარი თავის ფასი იცით, აგრეთვე საკუთარი თავის პატივისცემა იცით, საკუთარი საქმე იცით და ნაკლებად მინტევებელი ხართ იცით. Აი, კაცრია რა, კაცრია ეს ადამიანი. Orive scăsisui saubro, robot calbaton, evzuzi se mama cacelizus, mama cacelizus, cu un acamu hotit, robot imperator, italian catri, șeuval, sakutari situise patroni, șeileba, gindo de tragața, magram, ara, magas, ariza, sakutar tals, argadauvlit, cu un cueni situise patroni, patroni, harta, ase șembek, race, heba calbaton, calbaton, tanec, șansi zliere, ragat sakutar tals, mama cacur si zlieres, nahaven, raci sust ebi, condat, aic. Ძლიერდებიან. Იმპერატორი ასე მუშაობს. Და ბოლოს როგორ ხედავს, როგორ ხედავთ ტარო თქვენ უახლოეს დღეებში, აი სამყარო როგორ ხედავთ. Სამყარო როგორ ხედავთ, ნახოთ. Სამყარო ხედავთ, ისე და ისევ მონეტები ამოდის აშკარად. Ისე და ისევ მონეტები. Აშკარად მონეტები უფრო მონეტებში გიმართლებთ რა. Pulși da finanțepși gimartlet, zalian, zalian, zalian. Da mere, mere piratși. Iseu puli da finanțepi. Tanăți partniore bea movidren. Puli finanțepi, puli finanțepi. Nu ragați aia se nahet. Sakme. Aguri, aguri are monetebi, juari este sakmianoba. E acațchi de monetebi, ragați eseti. Modit nahotava. Rasnișnavs es rakarebi gaixneba tkventvis finansuri tvalsazritsit 78 karis dasta. Ras getqvit. Nakhet ak rogor chans chanxart kalbatonebo gansakutrebit tkventvis. Ak chanxart zalyan gazlierebuli. Situatsiebs akontrolet da tkven shkuaze moqavt situatsiebi. Ai roitqen tu valebi gaqt. Ისერს მოუგრიხავთ ამ ვალებს. Მალე განთავისუფლდებით მისგან, იმიტომ რომ ნახეთ, აქ ესეთი ინფორმაცია, ლომი ხომ საერთოდ ჯიუტი ცხოველია, ხო ძნელად მოსათვინიერებელია. Მას თუ მოათვინიერებ დაყვავებით, მოფერებით და თანაც პატარაობიდანვე უნდა გაზარდო. Მაგრამ ნახეთ რა ხდება, დიდობაში შეიძლება მოიქნიოს კუდი, ასე რომ ბოლომდე მაინც ლომის მოთვინიერება არ ხდება. Მაგრამ აქ ამ შემთხვევაში აქ ჩანს ქალბატონი, რომელიც ითვინიერებს. Loms, ai ragața da umorcileves, ragața sirtules, ragața problemurs, ho? Tlia struliat imorcileves, da escalbatoni aris gazliere bulia, ai am sirtules, am problemepse. Ai ragața este situația chance. Race, heba, mama gace bistui suna hotaba, mama gace bistui sugur credat, mim din are treb și quen. Mim din are treb și. Mama gatsebo, aha, nahet, tkven ragats gadasalakhi gakt, pirat sakitkhebtan dakavshirebit, me ese ufikrob, magram tkven khelt gijirat ragatsa bevrnairi gasaghebi, anu berketi sashualeba, rom tkven zalien ise kargat gadaaghtiot tavi ai am ragatsa problemas da es autsilebat mokhteba. Nahet rogori როგორ მრავლობიტი რაღაცა ბერკეტები გიჭირავთ ხელში, რაღაცა დიპლომატია, ფინანსები, ნუ რაღაცა ჭკუა, გონება, მარიფათი, შეიძლება ახლობლების თანადგომა. Რაღაცა საშუალებებით თქვენ ძალიან ძალიან კარგად გამარჯვებული გამოდიხართ რაღაც ისეთი სიტუაციიდან, რომელიც ფრიად არასასიამოვნოა თქვენთვის. Კი, ნამდვილად. Და თქვენ გამოდიხართ მოკლედ აი ასე ძალიან მშვიდობიანად. Ai ეს ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. Მინდა გისურვოთ ბედნიერი დღეები ქონოდეთ, ბედნიერი წარმატებული დღეები და აგრეთვე პირადი ურთიერთობაც მოწესრიგებულიყოს თქვენკენ, როგორც ქალბატონების ცხოვრებაში, ასევე მამაკაცებთანაც. Დამშვიდებულიყოს თქვენი სული, რამდენადაც სიყვარული, როცა პირადი ურთიერთობა არის აწყობილი და დამშვიდებული, ადამიანიც არის დამშვიდებული. Ეს ისეთი რამია, როცა სქესთა ბალანსი
არის ჰარმონიულად, მაშინ ადამიანებიც დამშვიდებულები არიან. Თუ ტოქსიური ურთიერთობა და თუ ერთმანეთს წამლავენ, მაშინ ის აისახება ყველა სფეროზე. Ფინანსებზედაც აისახება, ჯანმრთელობაზე ხო აისახება და აისახება და საერთოდ ზოგადად ყველაფერზე აისახება. Ამიტომ გისურვებთ, რომ თქვენი პირადი ურთიერთობა იყოს დალაგებული, ჰარმონიული და ყოფილიყავით ბედნიერები. Აი ასე, ამას გისურვებთ მთელი გულით და სულით. Მოკლედ, მინდა გისურვოთ შემოკარგებო კიდევ ერთხელ მშვიდობა. Visat მოგესურვებათ პერსონალურად aros garsla, შეგიძლიათ დამირეკო დამიმესიჯოთ 599 577 343, ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო, თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ, მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. Თითოეულ არკანს ამოვიღებ და ესე გაგიშიფრავთ. Ეს არის ეს. Და თქვენ თვითონაც დაინახავთ, რა შინაარსიდებს თითოეულ არკანში. Ასე რომ, თითოეული პერსონალური გარსლა ერთგვარი გაკვეთილიც იქნება თქვენთვის, რა თქმა უნდა, ვისაც აინტერესებს ტარო, მათთვის ვამბობ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაბეთ თითოეული თქვენი ლაიკი, უნიშნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. Არ მახსოვს, გითხარით ჩემი ტელეფონის ნომერი 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამირეკეთ, აქ ვარ, დამიკავშირდით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Აი ესეთნაირად. Გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და სულ ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.